საღამო მშვიდობისა, მეცხრე არხის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ექო. ახალ ამბებს სირუშო ანტონიანი გაგაცნობთ დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. ახალციხიდან თბილისის მიმართულებით მგზავრობა ძვირდება. ახალციხის საკრებულომ 2022 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა ახალციხეში შეხვედრა გამართეს. სოფელ ფოკას მოსახლეობა 19 წლის ჯარისკაცის სიკვდილის გამოძიებას ითხოვს. ოპოზიციის მიერ დაგეგმილ აქციას დღეს სამცხე-ჯავახეთიდანაც შეუერთდნენ. რესპუბლიკის მოედანზე აქცია დღის 3 საათზე დაიწყო. მისი მიზანი მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნა იყო. ახალციხეში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის კობა სანდროშვილის თქმით, აქციას რეგიონიდან 700-მდე ადამიანი შეუერთდა. უნდა გამოვიდეთ ქუჩაში და ვუთხრათ ხელისუფლებას, რომ ეს ქვეყანა ჩვენ გვეკუთვნის, განაცხადა მან. აქცია 18 ნოემბერს მას შემდეგ დაანონსდა, როდესაც მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გონება დაკარგა. არ ვაპირებდით მასშტაბურად ასეთ წასვლას, ამის ორგანიზება ჩვენ არ ჰქონდა, მაგრამ ჯამში სამცხე ჯავახეთიდან 700 კაცამდე მაინც მოხერხდა და მოდიდეს გამართულ აქციაზე. გადაწყვეტილია თვითონ, რომ დარჩება შვედი იყოს უკვე აქცია. უნდა იყოს აქტიურობა, იმიტომ რომ ეხლა მე მგონი აღარ უნდა ეპარებოდეს იმაში, რომ რეალურად ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხი იქნება. ყველაფერი გაში, ეხლა დღესავით ნათელია, რომ რეალურად ხელისუფლებაში ყავს აშკარო ბრძოლა. და ახლა გულისხმობს მართლა ისევ კანონით ხელში პურის რიგებში თხოვა უნდა, მათი არჩევანია. ახალციხიდან თბილისის და საქართველოს დიდი ქალაქების მიმართულებით მგზავრობის ღირებულება იზრდება. მიზეზი საწვავის მომატებული ფასებია. კომპანიის დირექტორის თქმით, დედაქალაქის მიმართულებით ბილეთის ფასი 3 ლარით მოიმატებს და სავარაუდოდ 15 ლარი გახდება. ნუგზარ მამუკაშვილი ამბობს, რომ თბილისის გარდა გაძვირდება საქართველოს დიდი ქალაქების მიმართულებით მოძრავი სამარშრუტო ტაქსები. შსს-ს ტრანსელიტას ხელმძღვანელის თქმით, გაძვირებულ ხარჯებს რამდენიმე დღეში დაითვლიან და ამის შემდეგ დაზუსტდება რამდენით მოიმატებს მგზავრობა. წინასწარი მონაცემებით ზრდა 3-დან 5 ლარის ფარგლებში იმერყევებს ამ ეტაპზე მგზავრობის ფასის ზრდა მხოლოდ საქალაქთაშორისო მარშრუტებზე იგეგმება. სოფლების მიმართულებით მოძრავი მგზავრობის ფასი უცვლელი რჩება. ყოველ დღე ძვირდება საწვავი. 10 თეთრი ემატება ყოველ დღე, 7-დან 10 თეთრამდე ყოველ დღე ემატება. ხალხი ვეღარ დადის, ტრანსპორტი ვერ იმოძრავებს. ვალზე ივლის მძღოლები. ჩავა, ჩამო და ედება ვალი. თურჩებოდა, მაინც ახლაჩება 20 კაბი. რატო? საწავ გაძვირდა და რატო საწავს მიახული. ადგილობრივი არ ჩაძლება მანქანაში მივაფეხ. როგორ გადაიხადოს იმას 3 ლარი აპუქტიდან ბეპუქტამდე, როცა რომ პურში იყიდის იმ 3 ლარი და გაიჭიროს და მივა და ფეხით მივა საყვარ. საწავის გაძვირებამ გამოიწვია რა თქმა უნდა მგზავრობის გაძვირება და იწევს თავისთავად. ეს გადამულია ერთმანეთ, ერთი სისტემაა და ერთიანად ძვირდება ყველა. 15 ლარი ხალხისთვის ძნელია, მაგრამ მისაღებია მწყობრისთვის, იმიტომ რომ ბევრი ხარჯია. ვერ გადავიხდი მანამ რანახნა. ძალაუნოთ უნდა გადაიხადო. არა, ხალხი შესაძლებლობა შეირს ყველაფერი. გზავრობ გამამძურდეს, საწავი გამძურდეს, რა ვქნათ ჩვენ? ცოდვა არის ხალხი. ხალხის კაი დღეობა აღარ უნათ თავრობას. ხო. რა ვქნათ მეტი? ჩვენ არავინ არ დაგვიჯერებს, რომ რატო აძვირებენ? რატო აძვირებენ? ფული არა, პური არა. მართლა ნადაგწყვიტონ ხალხი. ინოცმინდის სოფელ ფოკას მოსახლეობა 19 წლის ჯარისკაცის სიკვდილის მიზეზის დადგენას ითხოვს. 70-მდე ადამიანი, რომლებიც სამცხე-ჯავახეთის ექსპერტიზის ბიუროსთან იყვნენ შეკრებილი, ამბობდნენ, რომ სარქის სააკიანი ახალქალაქის სამხედრო ნაწილში მსახურობდა. მას 11 ნოემბერს კუჭის წყლულის ოპერაცია ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში გაუკეთეს. ოჯახს კი ამის შესახებ მეორე დღეს შეატყობინეს. პაციენტი სამედიცინო დაწესებულებიდან 16 ნოემბერს გაწერეს და ახალქალაქში სამხედრო ჰოსპიტალში გადაიყვანეს. 18 ნოემბერს შუადღით კი ოჯახს დაურეკეს, რომ ჯარისკაცი გარდაიცვალა. სოფელ ფოკის მოსახლეობა საქმის ეფექტურ გამოძიებას ითხოვს. ცხედარს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა. ექსპერტ დავით მერაბიშვილის თქმით, გვამს ფიზიკური დაზიანების ნიშნები არ აქვს. სიკვდილის მიზეზი კი ერთ თვეში გახდება ცნობილი.
Нам сказали, что срочно. Чем гуйтхрес, რომ სასტრაფოდ უნდა მოგვიყვანე ბიჭი სამხედრო ჰოსპიტალში, სადაც 10 დღე უნდა ყოფილიყო. მე ვიყვანეთ იქ. ერთი დღეც არ იყო გასული, რომ დაგვირეკეს და გუйтхрес ცუდად გახდა. და ახალქალაქის კლინიკაში გადავიყვანეთ. როცა კლინიკაში მივედით, გუйтхрес, რომ როცა შემოიყვანეს, უკვე გარდაცვლილი იყო. არაფერი არ ვიცით, ის გვინდა ვიცოდეთ რა მოხდა. Вот парня оперировали. Операция каргат гаукетис, მაგრამ არ დაეხმარნენ, უყურადღებო დატოვეს. აბსოლუტურად ჯანმრთელი ადამიანი იყო. ვინც ყურადღებას აქცევდა, ვინც იყო პასუხისგებელი, ვინც დამნაშავეა, ყველამ უნდა აგოს პასუხი. Что-то произошло не так и мальчику. Мы хотим. Травмული დაზიანებები ადაღენიშნება, ჯერ ანალიზები ყველაფერი აღებულია და პასუხი დაიდება დაახლოებით 1 თვეში. რაც საჭიროა, ყველაფერი აღებული ანალიზები. გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახის წევრების განცხადებას, რომ პაციენტს ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში სათანადო ყურადღება არ მიაქციეს კლინიკის მენეჯერი პასუხობს. სოფო გორგოშიას თქმით, სარქის სააკიანს მათთან სასწრაფო ოპერაცია გაუკეთდა და სამედიცინო დაწესებულებაში 5 დღე დააყოვნეს. გაწერისას ახალგაზრდა მამაკაცი თავს კარგად გრძნობდა. კურნალმა ექიმებმა მას ამბულატორიულად მეთვალყურეობის რეკომენდაცია მისცეს. რაც შეეხება თრომბის ვერსიას, კლინიკის მენეჯერი ამბობს, რომ პაციენტი არ მიეკუთვნებოდა რისკ ჯგუფს. აქედან გამომდინარე, გაწერისას ეს კვლევები არ ჩატარებია. არა მგონია რომ რამე გართულება ვთქვათ ქონოდა ოპერაციის მიმდინარეობის თუ არა და გამოჩდებოდა თუ რამეში ეჭვება ექიმს ვთქვათ პაციენტის მდგომარეობასთან დაკავშირებით ხდება დამატებითი კვლევების ჩატარება გაწერამდე მაგრამ თუ ვთქვათ პაციენტის მდგომარეობა არ იძლევა იმის საბაბს და საფუძველს რომ რამე დამატებითი კვლევა არის ჩასატარებელი ექიმი გაწერს პირდაპირ, იმიტომ რომ პაციენტის მდგომარეობა საკმაოდ დამაკმაყოფილებელი და სტაბილური იყო, რომ გაეწერა კლინიკიდან. რომ თავდაცვის სამინისტრო მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით დაუყოვნებლივ დაიწყო გამოძიება და გამოძიებით დგინდება საქმის ფაქტობრივი და დეტალური გარემოები, რომლებსაც არსებითი მნიშვნელობა აქვს ობიექტური და სწორი გადაწყვეტილების მისაღებად. ამჟამად რამდენიმე გამოძიებელი მუშაობს საგამოძიებო ჯგუფის სხვადასხვა ადგილებში, მათ შორის ავადმყოფოში. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში 2022 წლის ბიუჯეტის პროექტის განხილვა დაიწყო. პარალელურად მოქალაქეებს უკვე შეუძლიათ, რომ საკუთარი მოსაზრებები და წინადადებები წარადგინონ, რომელსაც საკრებულო და მერია განიხილავს და შესაძლოა მომავალი წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში მოხვდეს. წინადადებების წარდგენის ბოლო ვადა 25 ნოემბერია. ამის შემდეგ პროექტს საკრებულო მერიას შენიშვნებთან ერთად გადაუგზავნის. მერიას კი მთავარ ფინანსურ დოკუმენტში წარმომადგენლობითი ორგანოს რეკომენდაციების ასახვისთვის ვადა 10 დეკემბრამდე აქვს. უკან დაბრუნების შემდეგ კი დეპუტატები მომავალი წლის ბიუჯეტს დაამტკიცებენ. შემოტანილია სავარაუდოდ 21 სავარაუდოდ კი არა და გეგმით როგორც არის 21 მილიონ ლარზე მეტია. ამაში არ შედის ოღონ სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებული პროექტები, თირითადი პრიორიტეტები ისევ ინფრასტრუქტურა, სოციალური პაკეტი იქნება საინტერესო სავარაუდოდ ახალ ბიუჯეტში. ინიციატივით ამ შემთხვევაში ესეთი რამე არ ხდება. უბრალოდ ჩვენ დამტკიცებული გვაქვს ჩვენ საკრებულოს აქ 2003 წლამდე სამოქმედო გეგმა მუნიციპალიტეტის და იგრძელვადიანი პროექტები, რომლებიც არის ასე შესაბამისად ასახული იქნება. თანასწორობის კვირეულის ფარგლებში სახალხო დამცველის აპარატისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის წარმომადგენლები ახალციხეში საზოგადოებრივი ორგანიზაციებისა და საჯარო სექტორის თანამშრომლებს შეხვდნენ. ღონისძიებაზე თანასწორობის საკითხებზე იმსჯელეს. ისაუბრეს სახალხო დამცველის, როგორც ანტიდისკრიმინაციული მექანიზმისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს როლზე დისკრიმინაციის აღმოფხვრის მიმართულებით. რას აკეთებს ორი უწყება ამ მიმართულებით და როგორ უნდა დაეხმაროს საზოგადოებას? თანასწორობის კვირეული 14 ნოემბერს დაიწყო და 28 ნოემბრის ჩათვლით ევროპის საბჭოს საქართველოს ოფისის ეგიდით ეწყობა. მისი მიზანი თანასწორობის საკითხთან დაკავშირებით საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებაა. გვიდა და გადაგვეცა მათთვის ინფორმაცია, რას აკეთებს სახალხო დამცველის აპარატი თანასწორობის მიმართულებით, რას აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, როგორ შეუძლიათ მოგმართონ, რა ფორმით და ასევე რა თქმა უნდა ვისაუბრეთ სამომავლო თანამშრომლობაზე. ჩართულობა მონაწილების იყო მაქსიმალური, დაისვა ბევრი კითხვა, გამოითქვა ბევრი მოსაზრება, მოვინიშნეთ რა თქმა უნდა ყველაფერი. ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი შეხვედრა, იმიტომ რომ აქ იყო არა მარტო ობუსმენის წარმომადგენელი, რამიც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ძალიან კარგი ახალგაზრდები, რომლებიც კომპეტენტურები არიან ბევრ საკითხში და
ძალიან მიხარია, რომ ესეთი სერიოზული დისკუსია იყოს სხვადასხვა თემებზე, იგივე როგორც აძალადობა, ისევე დისკრიმინაციის სხვადასხვა ფორმები, იგივე უცხოელთა მიმართ, იგივე ოჯახური ძალადობის ბავშვთა მიმართ, ასე შემდეგ. შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურად მონაწილეობს თანასწორობის კვირეულის ფარგლებში, ყველა იმ ღონის შეხვედრაში, რომელიც ორგანიზებულია ევროპის საბჭოსა და პარტნიორი უწყებების მიერ. შეხვედრის მიზანი არის საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება თანასწორობასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ასევე ინფორმაციის მიწოდება. მას შემდეგ, როცა პენსიონერებს კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის გაკეთების სანაცვლოდ 200 ლარი შესთავაზეს, სამცხე-ჯავახეთში ვაქცინირებულთა რაოდენობა გაიზარდა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემების მიხედვით, ბოლო ერთ კვირაში სამცხე-ჯავახეთში ყოველდღიურად აცრილთა რაოდენობა 200-ს გადაცდა, მაშინ, როცა ბოლო ორი თვეა დღეში საშუალოდ 50-დან 100 ადამიანი იცრებოდა. ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით, საქართველოში 8 ნოემბრიდან პირველი დოზით 60 წელს ზემოთ 19290 მოქალაქე აიცრა, რაც წინა თვის მაჩვენებელთან მიმართებით 312.51%-ით მეტია. პენსიონერი, რომელიც კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრას ჩაიტარებს, პენსიასთან ერთად ერთჯერადად 200 ლარს მიიღებს. გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭომ მიიღო, სადაც თვლიან, რომ ინიციატივა ხანში შესულებში ვაქცინაციას წაახალისებს. აიცრებიან თუ არა მოქალაქეები ფულადის შეთავაზების სანაცვლოდ. ეს კითხვა ახალციხეში მოსახლეობას დავუსვით. პენსიონერთა ნაწილი ამბობს, რომ აცრას ისედაც აპირებდა, ნაწილი კი აცხადებს, რომ ვაქცინაციის გადაწყვეტილებას მაინც არ მიიღებს. ლატარიის აიცერი და მოიგეს შემდეგ, ეს არის მეორე წამახალისებელი ღონისძიება, რომლის მიზანი ვაქცინაციის პოპულარიზაციაა. 200 ლარი არაფერი არ არის, იმის სანაცვლოდ ნაღდათ არ ავიცრებოდი. მე სურვილი მქონდა, ავიცერი. ადამიანი, რომელიც ნორმალურად აზროვნებს, ისედაც უნდა აიცრას 200 ლარის გარეშე. 200 ლარი კი არაფერს არ აწყვეტს, მაგრამ რატო არ არის იმაზე, ვინც აიცრა? ეგ მაინტერესებს, რატო გამოყოს 200 ლარი? 200 ლარი თუ უნდა მოკვდე, ისედაც მოკვდე. გაძალებენ რა. ვერ ვენდობით ამ ვაქცინას. ისე უნდა იფიქრო, რომ აიცრა. რატო? ფული რატო უნდა გადაიხადოთ, კაცო? რატომ ათარამ ყველა 200 და 1000 დამისენ და აიცრა. 200 არ ცოტა, რაც მეტი იქნება ფული, თანხა მეტი აიცრება. ჩემი ნებით ავიცერი, მაგრამ აი ფულის გულითვის რო 200 ლარიანი ის იყო და იმის გულითვის ავცრილიყავდი, არ ავიცრებდი. 1000-იანი. არ მინდა რა 1000 და ის. მეშინია. არა, არ ავიცრებით არანაირად. იმიტომ რომ ყვილია, რა ვიცი, ხალხს არ ჯეროს მაგისა, ეშინია. 200 ლარის გამო არა, მაინც ეგრე გამოდის. ეხლა უნდა გავეცა. რა თქმა შენ 200 ლარი. ჯანმრთელობისთვის აკეთებენ, იმიტომ რომ აი სტატისტიკა უჩვენებს, ენ ქვეყნები რო ბევრია გაკეთებული, ხალხი არ გდება. ამისთვის მიდიან, თორე 200 ლარის გულისთვის არა. კარგი რამეა მთავრობისთვის, რომ ეს 200 ლარი მაინც ჯობია აიღონ, გააკეთონ. თუ სამანტყოფოში მოხდებიან, უფრო უარესი იქნება და მთავრობისთვის უფრო მეტი ფული დაჭდება. ხალხი ძალიან დაბნეული, არ ვიცი. ფულს რა მნიშვნელობა აქვს, ეს შეიძლება ხალხს მიიზიდავს დახმარება. ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის 4,278 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და კიდევ 63 ადამიანი გარდაიცვალა. ახალი შემთხვევებიდან 114 სამცხე-ჯავახეთში დაფიქსირდა. აქედან ადიგენი 21, ასპინძა 6, ახალციხე 42, ახალქალაქი 13, ბორჯომი 20, ნინოწმინდა 12. სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით, კოვიდ კლინიკებში მკურნალობს 164 პაციენტი, გამოჯამრთელდა 116 პირი. ვირუს რეგიონში სულ 116 პირი ემსხვერპლა. ერთ დღეში აიცრა 143 პირი. რეგიონში სულ ჩატარებული აცრების რაოდენობა 19621. დისტანციურ სწავლებაზეა გადასული სრულად 9 სკოლა, ნაწილობრივ კი 13 სკოლის 50 კლასი. გამოშვების დასასრულ სამინდის პროგნოზის დროა. საქართველოში ამ უქმეებზე ღრუბლიანი, თუმცა უნალექო ამინდი იქნება. 20 ნოემბერს ახალციხეში დღისით მაქსიმალური ტემპერატურა 8, ღამით კი 1 გრადუსი იქნება. ბორჯომში სინოპტიკოსები ცირე წვიმას პროგნოზირებენ, დღისით 9 გრადუს ვარაუდობენ, ღამით კი 3. ასპინძაშიც ღრუბლიანი დღეა, დღისით 7 გრადუსელია, საღამოს კი მინუს 1 გრადუსი იქნება. ადიგენში ღამით ტემპერატურა მინუს 4 გრადუსამდე დაეცემა, დღისით კი 6 გრადუსი დაფიქსირდება. რაც შეეხება ჯავახეთს, სახალხო ქალაქში
ცვალებადი მოღრუბლულობა, ღამით 2 და დღისით 11 გრადუსი იქნება. ნინოწმინდაში სინოპტიკოსები ღამით 1-სა და დღისით 12 გრადუს ვარაუდობენ. რაც შეეხება რეგიონის კურორტებს, აბასთუმანში დღისით მაქსიმალური ტემპერატურა 6 გრადუსი, ხოლო ღამით -1 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიანში მცირედით გათოვდება, დღისით 4, საღამოს კი -3 გრადუს ცელსიან. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ცვალებადი მოღრუბლულობა იქნება, ჰაერი 12 გრადუსამდე გადდება. ასეთი იყო 19 ნოემბრის საინფორმაციო გამოშვება. ეკოსტუდიაში სირუშა ანტონიანი მუშაობდა. მე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ ნახვამდის.